მონტაჟი ისეთი რამე არის, ყველა რეპლიკა გახსოვს ყველა მსახიობის რა, რო ამონტაჟა ფილმს რა, ზეპირათიცი რა ფილმი და მე მაგას ხვდები ხოლმე, რომ როცა უკვე ზეპირათ ვიცი ფილმი, ანუ ესე იგი ზედმეტად ნახე, მაგ დროს უკვე უნდა ავიღო შესვენება, აღარ უნდა უყურო რაღაც პერიოდი, უნდა დამავიწყდეს ეს რეპლიკები ჩემ ფილმში, იმიტომ რომ რო უყურებ, წარმოიდგინე, ანუ თავისით მოხდება ხოლმე რა, ეხა ამას იტყვის, ეხა ამას იტყვის, ეხა ამას იტყვის და აი ინდიკატორი არის ერთგვარი, რომ აი მაგ დროს როცა უკვე ხდება ცოტა დავკარგე უკვე შეგრძნება სინამდვილის, სიახლის რაღაცების და მაგ დროს ჭირდება რომ უკვე შევისვენოთ. გამარჯობა, მე ვარ ნოდარ ნოზაძე. ვამონტაჟებ ხატრო ფილმებს და ეხა ვისაუბრებ მონტაჟის შესახებ კინოსკოლა ლიტაგორასთვის. ინგლისურად რედაქტი editing არის, რედაქტირება, მონტაჟი ალბათ არის ფრანგული სიტყვა არის. ქართულადაც მონტაჟი ქვია, მაგრამ ესე მარტივად რო აღვნიშნეთ, ეს არის გადაღებული მასალის შეერთება, რომ საბოლოოდ მივიღოთ ხატრული ფილმი. ესე მარტივად ესე არის, მაგრამ ამ შეერთებაში იგულისხმება შე შემთხვევაში სხვადასხვა თქვათ ხერხები. საბოლოო მიზანი არის რომ შევქმნათ ხატრული ნაწარმოები, სადაც გათვალისწინებული იქნება როგორც ას დრო და ну კიდევ ბევრი რაღაც რა ამას საუბრის ველობის დროს ნელ-ნელა გამოკვეთავთ რა, მაგრამ ყველაზე მთავარი არის რომ თქვათ ფილმის საბოლოო ფორმას იძენს მონტაჟის დროს და აი ამ ფორმის ძებნა არის ჩემთვის მონტაჟი რა, ამ ფორმის თხრობის და ძალიან ბევრი კომპონენტის. ბევრისგან მომისმენია რომ თქვათ კინო მონტაჟი იქნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну ჩემთვის ეს უფრო ფრაზები არის რა, რეალურად ზოგი კინო რა თქმა უნდა მონტაჟი იქნება. ასე გადაჭრით ვერ ვიტყვი ვერც ერთ იმაზე და მიუხედავად იმისა, თქვათ, შეიძლება არც ცოტაზე მაქვს ნამუშევარი, არც ბევრზე, მაგრამ აი, ну, ესე გადაჭრით არ შემიძლია თქვა, რომ მაინც და მაინც მონტაჟი კეთდება, ან სცენარის წერის დროს კეთდება, ან გადაღების დროს, რა თქმა უნდა, ყოველთვის კეთდება ყველა ეტაპზე და ну, მონტაჟიც ერთ-ერთი პროცესი არის რა, მაგრამ ну, ეს ფრაზაც, ну, ვიღაცამ თქვა, შეიძლება ვიღაც დაეთანხმოს, შეიძლება ვიღაც არ დაეთანხმოს, მაგრამ მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი არის რა, ну, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროცესი კინოს შექმნის არის მონტაჟი, რა თქმა უნდა. მონტაჟი თავისთავად გულისხმობს იმას, რომ იწება გადაღების შემდეგ, როცა უკვე მასალა არსებობს რა. მე ალბათ ვიღაცები საუბრობენ ხოლმე, თქო, მე არ მქონია ესეთი პრაქტიკა, რომ რეჟისორთან მელაპარაკა როგორ დაამონტაჟებს ფილმს გადაღებამდე. ანუ მე არ მქონია, ალბათ ვიღაცები რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, რომ ასეც აკეთებენ. უბრალოდ ეს ინდივიდუალური არის, ზოგი ისე მუშაობს, ზოგი ასე მუშაობს. მე საერთოდ გამოვდივარ მასალიდან რა, ანუ წინასწარ ლაპარაკი თქვათ ჩემთვის წარმოუდგენელია იმაზე, რაც ჯერჯერობით არ არსებობს რა. აქედან გამომდინარე, ანუ ხშირ შემთხვევაში, ეხლა ვერ ვიტყვი რომ ყოველთვის, მაგრამ ну 90% იმ ფილმებზე, რაზეც მიმუშავია, სცენარს არ ვკითხულობ ხოლმე რა, იმიტომ რომ ყოველთვის გამოვდივარ მასალიდან. რატომღაც თავისთავად ესე ჩამომიყალიბდა პირველი 2-3 პროექტი, არ ვიცი, სიზარმაცე იყო თუ რა იყო თავიდან. მოკლედ ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ну ესე მოხდა, რომ უცებ აღმოვაჩინე, რომ ზოგადად არ მქონდა წაკითხული რამოდენიმე ფილმის თავიდან, როცა დაიწყო მუშაობა და ძალიან მომეწონა ეგ პროცესი, იმიტომ რომ თქვა მასალამ კარნახობს მე და არა სცენარი ამ შემთხვევაში რაღაცეებს და უმეტესობა კი არა და თქვა 90% შემთხვევების რეჟისორთან ერთად ვზივარ თქვა სამონტაჟო მაგიდასთან და ну თუ რამე კითხვა მაქვს შემიძლია პირდაპირ რეჟისორს დაუსვა და თქვა არ ვეძებო სცენარში, რომელიც თქვა ჩემთვის ну ერთ-ერთი კომპონენტია ესეც კინოს შექმნის და არა მთავარი რა, ანუ არ ვანიჭებ მაგ ხელა მნიშვნელობას, რომ მინდა თუ არა დავჭედა სცენარი, ვიკითხო და იქ ვეძებო რაღაცეები, როცა თქვათ მასალა მაქვს რა, გადაღებული მასალა, რომელიც ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის ვიდრე სცენარი იმ ეტაპზე, როცა მე ვიწყებ მუშაობას. ხოლო სცენარი ალბათ მნიშვნელოვანია მანამდე გადაღების დროს, თქვათ იმისთვის, რომ სხვას მსახიობს გააგებინო, თქვათ რისი გადაღება გინდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემამდე როცა მოდის, უკვე მასალა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ვერც გადაახტები, ვერც გადმოახტები, ну რაც გამოვიდა ეგ არის და იქიდან უნდა გამოვიდეთ, იქიდან უნდა დაიწყოთ მუშაობა, იქ უნდა ვეძებოთ ის რაც გვინდა, თქვათ, ან ვიპოვოთ, ან ვერ ვიპოვოთ და მე რა პრობლემებიც გვექნება, იმ პრობლემებს მოვერიოთ, ან ვერ მოვერიოთ რა. გადაღებისგან განსხვავებით, ან მონტაჟი უფრო ისეთი პროცესი არის, რომ თქვათ ოპერატორი შეიძლება იმდენი ფილმი ვერ გადაიღოს რა ერთ წელიწადში რამდენიც მე, მეტყობა უფრო გრძელვადიანი პროცესი არის რა, ანუ უფრო მეტად თქვა შეიძლება უფრო ხანგრძლივიც შეიძლება დავარქვათ რა, ანუ ასე თქვა
გადაღების ჯერ მოსამზადებელი შემდეგ გადაღება მონტაჟი უფრო შედარებით არ არის ანუ არც ისე მოკლედ დროში რომ გადაანაწილო რა თქმა უნდა უფრო გრძელი გამოდის იმიტომ რომ თქვა პაუზებს ვიღებთ ხოლმე იმაშობით რა დიც მაგრამ ჯერჯერობით ესეთი ფუფუნება არ ამაქვს რა ანუ თითქმის თანხდები ყველაფერს ასე ვთქვა და ანუ არჩევის საშუალება რომ მქონდეს რა თქმა უნდა ავარჩევდი იმის მიხედვით თუ რაც უფრო ახლობელი იქნება ჩემთვის რა ანუ რა სადაც დავინახავ რაღაც იმ მარცვალს რომელიც მე მაინტერესებს რა კინემატოგრაფიულს მაგრამ ჯერჯერობით ესეთი ის არ ამაქვს ანუ იმიტომ რომ ვთქვა არ არის მაგდენი პროექტი და ნუ მირჩევნია მაინც რომ ვიმუშაო რომ ვიდრე იმას რომ ველოდო პროექტი რომელიც მომეწონება და ნუ პროფესიონალიზმიც მგონია ეგ არის ამ ბოლო დროს ნელ-ნელა კიდე უფრო რწმუნდები მაგაში რომ აკეთო ის კი არა თქვა რაც მოგწონს 100%-ით რა არამედ რაღაცა თქვა რაც შეიძლება არ მოგწონდეს მაგრამ იქაც დაინახო რაღაცა რაც შენთვის საინტერესო არის და იმაზე ააგო თქვა შენი ლოგიკა რა ამიტომ მგონია რომ ყველაფერზე უნდა იმუშაო რა ანუ ხო ყველაფერს არ გულისხმობ აბსოლუტურად ყველაფერს მაგრამ ну арчеванიც რა თქმა უნდა კარგია მაგრამ პროფესიონალიზმი არის რომ შეძლო რომ ყველაფერში ჩადო მაქსიმუმი რაც შეიძლება რა რომ იქიდან გამოიყვანო უკეთესი ფილმი თქვა ჩემი მონაწილეობით რა მონტაჟი საქართველოში არ ვიცი სხვაგან როგორ არის მაგრამ საქართველოში რეალურად ყველაზე ასე ვთქვათ, დაჩაგრული სფერო არის, იმიტომ რომ ისედაც ცოტა ხო არის, ვთქვათ, დაფინანსება და ნუ როცა მონტაჟამდე მოდის საქმე, კიდე უფრო ცოტა არის ხოლმე, იმიტომ რომ ნუ გადაღებ ყველაფერი ასე ვთქვათ, წარმოებაზე იხარჯება. ხო და რა შეეხება ვთქვათ როლებს რა მონტაჟის პროცესში, ანუ ძირითადად არის მონტაჟე, გინდათ მონტაჟის რეჟისორი და არ ვთქვით, არ ვიცი ეს საბჭოთა დროს იყო ესეთი დასახელებები და ან რეალურად სიმართლე გითხრათ არ ვაქცევ რა მაგას ყურადღებას დიდად გინდა მონტაჟის რეჟისორი ერქვას გინდა მე მონტაჟე მაგას ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ნუ ადამიანი რომელიც ამონტაჟებს ფილმს რომელიც გინდა დაუძახოთ საჭიროა აუცილებელია რომ ყავდეს ასე ვთქვათ ასისტენტი ვინც ვთქვათ ეხმარება იმაში რომ მასალა მოამზადოს სამუშაოდ დასინქრონდეს დაორგანიზდეს ესეც არა ნუ დიდი ნაწილი არის მონტაჟის პროცესის იმიტომ რომ რაც უფრო ორგანიზებული ხარ უფრო სწრაფად მუშაობ შემდეგ რა თუ რაღაცას ეძებ და ამის ძებნაში შენ თქვა რაღაცა 15 წუთს და 20 წუთს კარგავ რა დუბლის ნუ გამოდის რომ 20 წუთი იმ შენი კონცენტრაციის ამოაგდე და გადააგდე და დაკარგე იმაში რაშიც შეიძლება თქვა 2 წუთი დაგეკარგა რა ამისთვის არსებობს ასისტენტი ან თვითონ მე მონტაჟე თუ თქვა საშუალება არ არის ასისტენტის იღებს ასისტენტის როლს აკეთებს მასალის ორგანიზებას, სწორ ადგილებში ჩასმას, რომ შემდეგ თვითონ სამუშაო პროცესი მიდიოდეს რბილად, რომ თქო არ დაკარგო დრო ისეთ რამეში, რადგან არ უნდა კარგავდე ისედაც დროს რა. ამიტომ ნუ როლები რა, ნუ ერთი ასისტენტი მაინც ფატრულ ფილმზე მუშაობის დროს მნიშვნელოვანი არის და ჩემი აზრით აუცილებელია რა. შეიძლება შემთხვევაში არ არის ხოლმე თქო საშუალება, რომ ასისტენტი მყავდეს და მაგითო პირველი შეხება ფილმთან ასე ვთქვათ არის, როცა ვთქვათ აკისრულებ ასისტენტის როლს და ვიწყებ მასალის ორგანიზებას და ეს არის ძალიან მოთელვითი შეხება. ანუ აი ესე ვთქვათ ძალიან უხეშად, შეიძლება არც უყურებდე, მაგრამ ნუ აი შიგადაში ხანდახან რაღაცას შევხედავ, რომ რაღაც ილექება, ჩემ ტვინში წარმოდგენა ამ ფილმზე იქნება. უკვე ძალიან ისეთი რა, ჯერჯერობით ბუნდოვანი რა და მეც ესე უყურებ ამ პროცესს, რომ თქვათ ეს ხო ძიების პროცესია ჩემთვის და ნუ აი თქვათ პირველი თუ ბუნდოვანია, შემდეგ და შემდეგ უფრო მკაფიო ხდება რა ეს წარმოდგენები ამ ფილმზე და აი ეს პირველი შეხება არის თქვათ მასალასთან მოთელვითი შეხება, რომ ვიწყებ ორგანიზებას, სინქრონიზებას, ესეთ რაღაცებს, ტექნიკურ საქმეებს ვაკეთებ და შიგადაში ვუყურებ ხოლმე რა რაღაცებს და უფრო ვეცნობი, უფრო ახლოს მოდის. შემდეგი ეტაპია უკვე თქვათ რეჟისორთან შეხვედრა და მე ვიწყებ უკვე საუბარს ფილმზე თქვათ მას რა ჩამოფიქრი ჰქონდა, რა გამოუვიდა, რა არ გამოუვიდა და შემდეგ ვიწყებ უკვე მასალის ყურებას. ესეც ახლა ყველა რეჟისორთან ინდივიდუალური არის განსხვავდება ზოგს უყარს რომ თქვათ ავდგებით და მთლიანად ყველაფერს ვნახავთ, შემდეგ ვისაუბრებთ მაგაზე, ჩვენ გავუზიარებთ ერთმანეთს აზრებს, ზოგს უყარს რომ პირდაპირ ვიწყებთ კეთებას თქვათ ნახავთ იმ სცენას და შემდეგ დავიწყებთ ამ სცენის კეთება. მე ორივეს მივესალმები ჩემთვის ანუ არც ერთი არ არის ანაც მეორე უპირატესი, ანუ გამომდი ყველა პროექტს პრინციპში ჩემი აზრით ინდივიდუალური მიდგომა ჭირდება რა, ანუ გამომდინარე იქიდან თქვათ როგორ არის გადაღებული. მაგალითად ეხა რა ფილმსაც ვაკეთებ, იყო საშუალება რომ ძალიან ბევრი სცენა თქვათ, ანუ თავისუფალი დრამატურგია რო წარმოვიდგინოთ. თუ არსებობს რა ესეთი ორი ტიპის რო თქვათ, კლასიკურად თქვათ დრამატურგია, რომელიც
გაძლევს თქვათ არის ფილმი რომელიც გაძლევს საშუალებას რომ ითამაშო ამ სცენები და ამ გადაადგილები თქვათ სხვა ხატრული რეალობა შექმნა და არის რომელიც თქვათ მიყვება რაღაც ღერც იქაც რა თქმა უნდა გახ შემდეგ საშუალებები რომ ითამაშო არ არსებობს ესეთი ფილმი რომელიც არ მოგცემს მაგის საშუალებას ჩემი აზრით მაგრამ ზოგში არის ეს მეტი დოზით და ზოგში ნაკლები დოზით და გამომდინარე მაქედან ანუ აი თქვათ როგორი სახის მასალა არის რა თქვათ მაქედან გამომდინარე ვირჩევთ მეთოდს როგორ მიუდგეთ რა რეალურად მონტაჟსაც და არის ხანდახან მიყვებით ქრონოლოგიურად არის ვარიანტი რომ ხანდახან შეიძლება ფინალი დაამონტაჟო რომ თქვა წარმოდგენა გქონდეს ფილმზე რომ ისად მიდის ხო და ნუ რა თქმა უნდა ძალიან უხეშად ჩავად ასე თქვა მაგრამ მაინც ანუ აი ესეთი ერთი ის არ ამაქვს თქო ანუ ამის თქმა მინდა ერთი უნივერსალური მიდგომა გამომდინარე იქიდან თქვა რასაც დავინახო აი პირველ ეტაპზე წეღან რაც ვისაუბრეთ რა ანუ თქვა ძალიან ბუნდოვანი შტაბეწილება რაც შემეკნება ამ შტაბეწილებაზე შემდეგ ვაშენებთ უკვე პროცესს რა როგორ წარიმართოს ეს პროცესი ნუ რა თქმა უნდა ყველაფერი ეს ხდება რეჟისორთან საუბრის და კონსულტაციის შედეგად რა იმიტომ რომ მე მაინც ვთვლი რომ არსებობენ ორი ტიპის მემონტაჟეები რა კიდე ასე რომ თქვა ანუ ერთი არის რომელსაც რეჟისორთან ერთად ურჩევნია იმუშაოს, არსებობენ მემონტაჟები, რომელსაც ურჩევნია მარტო იმუშაოს და შემდეგ გაუზიაროს რეჟისორს და მიიღოს ფიდბექი და ისა. მე უფრო იმ კატეგორიაში ვარ, ვისაც რეჟისორთან ერთად უყარს მუშაობა, რა. მირჩევნია მარტო მუშაობას, იმიტომ რომ თქვათ მონტაჟი ჩემთან ეს ურთიერთობის პროცესიც არის, გარდა იმისა, რომ თქვათ ფილმს ვაკეთებ, რაღაც იმ ურთიერთობიდანაც საზრდოობ და იმ ურთიერთობიდანაც ვიღებ იმ ნედლეულს, რასაც მე ვიყენებ, თქვათ, ჩემ საქმიანობაში, რა. ანუ, ხო და ამიტომ ეს ურთიერთობაც, ანუ, სამუშაო პროცესის ნაწილია და მაგით მირჩევნია რეჟისორთან ერთად ვიჯდე ხოლმე სამონტაჟო მაგიდასთან და თქვათ, რაღაც კითხვა თუ მექნება პირდაპირ რეჟისორს კითხო. მასალა, რომელიც მოდის ჩემთან, რა. ანუ, ვიწყებ იმ მასალის ყურებას, როგორც თქვით. მასალა არის ყველაზე მთავარი ინფორმაცია, რა. ანუ, მაგაზე მეც ვერ მეტყვის ვერც სინოფსისი, ვერც ტრიტმენტი და ვერც სცენარი, რა, იმიტომ რომ ანუ თუ იმაში არ არის, თქვათ, მასალაში რაღაცა, რაც შენ გინდა რომ იყოს იმაში და თქვათ, სცენარში გიჭერია, მაგას ჩემთვის უკვე მნიშვნელობა არ აქვს, რა. ანუ მაგას, რა თქმა უნდა, მნიშვნელობა არ აქვს, ესე უხეშად ნათქვამია, აქვს, როგორ არ აქვს, იმიტომ რომ უნდა ვეცადოთ, რომ ის რამენაირად შევიყვანოთ შიგნით. მაგრამ პირველ რიგში, რასაც მე ვხედავ, ეს არის მასალა და გამომდინარე ვიწყებ ფიქრს იქიდან, ნუ რა მოდის, რა ემოცია მოდის ამ მასალიდან, რა. მაგრამ იმის გარდა რასაც მასალა მეუბნება, თუ მე კიდე სხვა რამე მჭირდება, ეს შემოდის უკვე საუბრიდან, რა, რეჟისორთან, კომუნიკაციიდან და მაქედან ვიღებ მაგ იმას, რა ქვია, ინფორმაციას. თვითონ მოცულობას და ხანგრძლივობას მასალის პირდაპირი კავშირი ფილმთან არ აქვს, აქვს უბრალოდ იმასთან კავშირი, თუ რამდენი ხანი ვიმუშავებთ ამ ფილმზე, რა. თქვა, თუ არის ბევრი შესაბამისად მეტი დრო დაგჭირდება, რომ უყუროთ ვიფიქროთ ამაზე და შემდეგ ავაწყოთ რა. საერთოდ არის კიდე ესეთი მიდგომაც, როცა თქვა რეჟისორები აკეთებენ ხოლმე პირველად შავ მონტაჟს რა. თქვა ზოგ რეჟისორს თვითონ ძალიან მოწონს რა, თქვა მონტაჟის პროცესი და რაღაც პერიოდი დუბლების არჩევა, ანუ რაღაც ძალიან ინტიმური პროცესი არის ეს და ბევრს მოწონს რომ მარტო იყოს რა ამ პროცესში. თავის თავთან ერთად, თავის გადაღებულ ფილმთან ერთად პირველი თვითონ გაატაროს ეს პირველი ორი კვირა თუ ერთი თვე თუ რაც იქნება. და შემდეგ ჩაერთოს მემონტაჟე. მე ამ პროცესსაც მივესალმები რა, ეგეც ძალიან მომწონს ხოლმე, რომ იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში უკვე წარმოიდგინეთ რომ თქვა იმის ნაცვლად რომ მე ვნახო 18-20 საათი რა, ამ შემთხვევაში ნახულობ ხოლმე დაახლოებით ესეთი პირველი ქათი, ასე დავარქოთ, პირველი მონტაჟი, უხეში მონტაჟი კიდაც დავარქოთ. ფილმის გრძელდება თქვა რუმეტრაჟიანის შემთხვევაში, თუ არის საათნახევრიანი, თქვა საათი და 40-იანი ფილმი, ძირითადად არის ხოლმე 3 საათი, 3.5 საათი და რა თქმა უნდა, ნუ ჩემთვის ესეც ძალიან აადვილებს ახლა პროცესს, როცა მე 3 საათ ნახევარი უნდა ვნახო, 18 საათის ნაცვლად, მაგრამ მანდაც ხშირ შემთხვევაში მაინც იქამდე მივდივართ ხოლმე, რომ კი ამ საათს 3 საათიდან ვიწყებთ კეთებად. მაგრამ მე მაინც აღმოჩნდება, რომ რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა ვნახოთ, იმიტომ რომ მაინც ახლა ერთხელ აკეთებ ხო ფილმს რაღაცა ამდენი წლები გავა და დარჩება ეს ფილმი და მაინც მე არ გითმენს არც გული არც ის რომ რაღაც იმიტომ რომ უკეთესი ხო არ არის ამ კეთების დროს რაღაც სხვა აი ეს რაღაც ამოვარდება რაღაც სხვა ჩავარდება და მაინც მიდიხარ იქამდე რომ მაინც საბოლოოდ ყველაფერი უნდა ნახო მაგალითად იყო აი ღორი გიგამ დაამონტაჟა როგორც მახსოვს 3 საათამდე იყო რა თქვათ რომ დავიწყეთ მუშაობა და იმაზე დავიწყეთ მე და გიგამ მუშაობა უკვე ამ ფილმზე რა
მაგრამ მაინც ყველაფერი ვნახეთ აბსოლუტურად რა. ანუ იქიდან კი დავიწყე და ძალიან კარგი იყო რომ იქიდან რომ დავიწყეთ, იმიტომ რომ თქვა მე წარმოდგენა უკვე შემექმნა რასთან მქონდა საქმე. თან ანუ ეგეც მომწონს რომ წარმოდგენა ეხა კი ესე ვიძახი რომ წარმოდგენა შემექმნა, მაგრამ ანუ რეალურად ვერაფერსაც ვერ მივხვდი. ანუ ეგეც მაგიტოც მიყვარს რა მონტაჟი რომ იმიტომ რომ როცა ვიწყებ რაღაცის კეთებას, ანუ არაფერი არ ვიცი რა, სუფთა ფურცელი მაქვს რა, გინდა ჩემ პროფესიაში და მე საერთოდ ეგ მიყვარს რომ რაღაც როცა არაფერი არ იცი და მე რეიწყებ რაღაცეების მოძე შემოდის რაღაცეები და ამ რაღაცეებში შენ თონაც ერკვევი, ანუ არ მომეწონება რომ დავჯდე თქვა სამონტაჟო და უკვე ყველაფერი ვიცი ეს ფილმი როგორი გამოვა, შეიძლება დავანებო ამ საქმესავე. აღარ გავაკეთე, იმიტომ რომ აღარ იქნება ჩემთვის საინტერესო რა. ეგ არის საინტერესო რომ რაღაც ნელ-ნელა ვერკვევი და ამ თქვა აი ღორის შემთხვევაში ხა ეგ გამახსენდა რომ დავიწყეთ კეთკი იყო ეს 3 საათი, მაგრამ რაღაც ის მარცვალი რა, რაც ყველაზე მაგრად მომეწონა მაგ ფილმში უკვე იყო ჩემ წარმოდგენაში, ანუ შემოვიდა და მაგედან დავიწყეთ მერე უკვე ფიქრი რა. მაინც ყველაფერი ვნახეთ, დარწმუნებული ვარ, ერთი დუბლი არ დაგვიტოვებია რაღაც რაც გადაღებული იყო მასალიდან რომ გვენახა. მაგრამ ანუ აი მეორე გზით წავედით, ანუ იმის თქმა მინდა რა, რაღაცა ვნახეთ და ძალიან კარგია ვთქვით და მოდი ახლა დავიწყოთ მუშაობა და ვთქვათ ისევ წავედით მასალაში. ჩამოვიყვანეთ რაღაცამ და შემდეგ გავზარდეთ. ანუ როგორც წესი ეგრეა ხოლმე. პირველი მონტაჟი გრძელია, მერე ძალიან კრეჭ ასე ვთქვათ და მერე სადღაც აი რაღაც შუა გზა რა, მე რავი მე მგონია რომ ეგ შუა გზა ყოველთვის კარგი არის რა, ანუ middle way რასაც ეძახიან რომ რაღაც არც იქით არის, ანუ საშუალო რომ მონახო რა და ვთქვათ თუ სხვა ადამიანთან ერთად მუშაობ, მით უმეტეს შუა გზა უხეშად რომ ვთქვათ უკეთესი, ყოველთვის უკეთესი, იმიტომ რომ არც შენსაც თავაზობ რა, ანუ იმიტომ რომ შეიძლება რაღაცაში არ გეთანხმებოდეს რა და შენი კატეგორიულობაც ამ შემთხვევაში მიუღებელი იყოს რა იმ ადამიანისთვის რა და საშუალო ყოველთვის კაია, იმიტომ რომ იმის საპირისპიროთაც არ ხარ ძალიან რა და არც მომხრე არ ხარ და ყოველთვის რაღაც შუალეთს იჭერ. რაც შეეხება თქვა აი ღორზე რაც მახსენდება, ეხა იყო ეგ რომ აი 3 საათიან ფილმში მე ჩემთვის 3 საათიან ვერსიაში უბრალოდ აბსოლუტურად ყველაფერი იყო იმისთვის რომ წარმოდგენა შემქნოდა როგორ დავიწყებდით ანუ ამ ფილმზე მუშაობას. მაგრამ ეს არ ნიშნავს თუ როგორი გამოვიდოდა მაგას მივხვდი, იმიტომ რომ კიდევ ვიძახი, ეგ არ ვიცი ხოლმე რა და არც მაინტერესებს. ანუ ეგ არის, მაგრამ როგორ არ მაინტერესებს, მაგრამ ეგ არის პროცესი, რა გამოვა და რო არაფერი რო არ ვიცი, ეგეც ამ პროცესის ნაწილია, როგორი გამოვა უბრალოდ რო არ ვიცი რა. თავიდან რო იყო რომ თქო რა არის მონტაჟი, ხო? ანუ აი ფილმის ძებნა ვახსენე რა და აი ეგ ძიების პროცესი არის ჩემთვის მონტაჟი, რომ ეძებ დაინახო ფილმი იმ მასალაში, სადღაც არის, სადღაც არ არის, რა თქმა უნდა, ყველაფერში არ არის, იმიტომ რომ ყველაფერში რო იყოს, მაშინ აღარ იქნება ჩემი საქმე საჭირო რა და აი ეგ არის ჩემთვის რა მონტაჟი, რომ იმ მასალაში ვიპოვო სად არის ფილმი რა, რომელ ნაწილში არის და უკვე მე ვიფიქროთ როგორ ვაერთებთ ამას, ეგ უკვე შემდეგი ეტაპია. იცით რა, ყველაფერი შესაძლებელია რა აბსოლუტურად. უბრალოდ მე ხა ჩემ გამოცდილებაში არ მახსენდება ეგეთი რაღაც, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ შესაძლებელი არის რა. რო თქვა რაღაცა საერთოდ სხვაგან წავიდა ფილმი, სხვა მიმართულებით წავიდა, სხვა ჩანაფიქრი ჰქონდა რეჟისორს და აბსოლუტურად რადიკალურად შეიცვალა მონტაჟის დროს. დარწმუნებული ვარ რომ ესეთი რაღაცები პრაქტიკაში იქნება ძალიან ბევრი. უბრალოდ ხა მე ამ ხელა ისიც არ მაქვს, ალბათ 11-12 წელი ვაკეთებ. რაღაც დროს დარწმუნებული ვარ დადგება ეგეთი ეტაპიც, იქნება ეგეთი ფილმიც, რომ რაღაც საერთოდ სხვა ჩანაფიქრი იყო და საერთოდ სხვა გამოვიდა და ან უკეთესი იყო, ან უარესი. მაგრამ ნუ საერთოდ სხვა რადიკალურად რა, ასე რომ ვთქვა. ყოველ შემთხვევაში ხა არ მახსენდება მე თვითონ, მაგრამ ნუ დარწმუნებული ვარ რომ არის რა შესაძლებლობა მაგის რა, იმიტომ რომ აქ მაგის პოტენციალი რა თქმა უნდა მონტაჟს რა. და მთავარია ადამიანი იყოს გახსნილი ეგეთ დროს რა, ანუ რეჟისორს გულისხმო და მიიღოს ის ფაქტი რომ თქვათ რაღაცა ჩანაფიქრი რაც ქონდა არ გამოვიდა და მოდი დავიწყოთ თქვათ სხვა რამეზე ფიქრი. კი არ ჩაყაროს ფარხმალი რომ თქვათ რაღაც არ გამომივიდა და რა. დაიწყოს სხვანაირად ფიქრი რა, იმიტომ რომ აი ბევრი ფილმები არის რა ისტორიაში, თქვა როც რაღაც ნაწილი თავიდან გადაუღიათ, მაგალითად რაღაც შედოუსი რო კასავეტესის ხო როგორც ვიცი, გადაიღო, აჩვენა ხალხს, ძალიან ბევრი გავიდა თურმე არ მოეწონათ ვიღაცებს და მე ადგა და 50 თუ 60% ფილმის თავიდან გადაიღო რა. ანუ ფაქტი არის, ეს არ არის მითი და რაღაც წიგნი მაქვს, სადაც წერია ამის შესახებ და ანუ მაგაზე მაქვს რა, ანუ რაღაც არდანებდა რაღაც გააკეთა სხვა რამე და თქო მოძრაობა დაიწყო იმ კინომ ხო, რაღაც ამერიკული დამოუკიდებელი კინოს ისტორია დაწერა რა, მაგედან დაიწყო რაღაც ბევრი რაღაც ამერიკულ კინოში ხო. ხო და ამიტომ რავი რა, თავარიაც და არ დავაკლოთ და რაღაც ყოველად ყოველთვის არსებობს გამოსავალი, რაღაც არ გამოვიდა ცადე თავიდან, თუ არის მაგის საშუალება, თუ არ არის თქო მონტაჟში ცადე რაღაცა
თავარია ფიქრი რა, ანუ ფიქრის შედეგად რაღაცები მე იბადება, რა თქმა უნდა რა. და სურვილი რომ გინდოდეს რომ რაღაც გააკეთო რა. რეჟისორთან მუშაობა რა, ეგ არის, ეგეც ძალიან ინდივიდუალური პროცესი არის, ანუ არ ამგონია რომ არსებობდეს თქვა ორ სხვადასხვა ადამიანთან რამნიშვნელობა გინდა რეჟისორი არიყოს, ინდივიდია და ყველა ადამიანს თავის მიდგომა აქვს, მაგრამ რჩევას რა თქმა უნდა, ანუ ყოველთვის არის რომ აზრთა გაცვლა გარ რჩევას არც ვეძახი რა, ჩემი აზრით ეს არის რაღაცა აზრების გათვალისწინება ერთმანეთის რა, ანუ მუშაო პროცესი არის და თქვა რაღაც ნააზრებს ყოველთვის ვეუბნები რომ თქვა ჩემი აზრით ეს მუშაობს და ხანდახან ვწდები, ხანდახან მართალი ვარ რა, ანუ ყოველთვის რა თქმა უნდა არც არის აუცილებელი რომ ყოველთვის დაგეთანხმოს რა რეჟისორი რა. უბრალოდ კრიტიკული უნდა იყო რა თქმა უნდა მემონტაჟე, მაგრამ არც თუ ისე კრიტიკული რომ თქვა მოტივაცია წაართვა რეჟისორს. ზღვარი არის რა, მე მგონია მანდაც რომ აი ეს ზღვარის დაჭერა არის რაღაცა აი მომენტი, სადაც იმიტომ რომ თუ ყველაფერი მოგწონს ეგეც ცუდი არის რა, იმიტომ რომ ყველაფერში ეთანხმები და თქვა ანუ აი კრიტიკული კრიტიკა აღარ აყავს, რომ იქნება ეს არ იქნება სხვანაირად გვეცადა, იქნება ეს გვექნა, იქნება მოდი რაღაც, მაგრამ თუ ყველაფერს კრიტიკას უკეთებ, წარმოიდგინე შენგან მიდის სახში მე რაღაცა სეუდიანი და ღამე რომ არაფერი არ გამომივიდა, ვერაფერი ვერ ვქენიო და ანუ ეგეთი მოტივაციით რა უნდა გააკეთოს ხო ადამიანმა. ამიტომ მაგას ვიძახი რა, ანუ აი ბევრი კრიტიკაც არ არის საჭირო ჩემი აზრით, იმიტომ რომ თქვა უფრო მოტივაციას გამოაცლი და ნაკლებიც ცუდია, იმიტომ რომ მე ვთქვათ კრიტიკის ნაკლებობა თავის კვალს დაამჩნევს რა ნამუშევარს, ანუ ხო და ამიტომ ამანდაც შუალედი უნდა დავიჭირო ხოლმე რა, ან ყოველთვის ჩემ თავს, ანუ ხშირად ყოფილა შემთხვევები რომ აი რაღაცა აი ზედმეტი ხო არ არის თქვა ეხა ამ დრო არის თუ არა, ყოველთვის მაინც მივდივარ თიქამდე თქვა რაღაცის თქმა თუ მინდა რა, თქვა რაღაცა თუ არ მომწონს და ის რაღაც თუ იმ ფილმისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩემი აზრით არ გამოვიდა რა და თქვა აი პირდაპირ ვერ ვეუბნები თქვა რეჟისორს მაგას რა, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც, იმიტომ რომ მანდ შეიძლება ვიღაცას უთხრა რა, ისე დამოკიდებულება ქონდეს ნამუშევრის მიმართ რომ საერთოდ არ დააზრალდეს და ანუ მაგათათ ხო მე რო რეჟისორი ვიყო და რაღაც არ გამომივიდეს ხო თქვა ფილმში და ვიღაცა მითხრას ხო ეს ახლა ჩემთვის არ იქნება ეს ეგეთი კატასტროფა რომ ანუ მოტივაციას არ დამიკარგავს რა, ანუ ვეცდები რომ თქვა რაღაცნაირად გადავაკეთო სხვანაირად, მაგრამ არსებობენ კატეგორია ადამიანების ვისაც ეს ძალიან ცუდად იმოქმედებს, ამიტომ მაგას მე ვგრძნობ რა ვისთან როგორ თქვა როგორ უნდა მოიქცე და როგორ უნდა უთხრა ეგ რაღაცა. შეიძლება შემთხვევაში თქმაც არ არის ხოლმე საჭირო, იმიტომ რომ ამ მუშაო სამუშაო პროცესის შედეგად თვითონ მიდის მაგამდე რა და ყველაზე მეტად მე ეგ მომენტი მომწონს როცა რეჟისორი თვითონ მიდის ხოლმე მაგამდე, ანუ შენ რაღაცნაირად ნიადაგს ამზადებ რა კამდე მისასრულს რა, ცოტა იქიდან ეტყვი, ცოტა აქედან ეტყვი და რაღაცა უკვე ერთი კვირის თავზე უკვე თვითონ გეტყვის რომ აუ ეს სცენა ჩემი აზრით არ მუშაობს და ხო არა მოგვეღო რა, ან სხვაგან ჩაგვესვა, ან გადაგვეტან, ან შეგვემცირებინ, ან გადაგვეკეთებინ და ასე შემდეგ ასე შემდეგ, რაღაც აი თერაპიასავით პროცესი არის რომ რაღაცნაირად მიიყვანო მაგამდე რა რეჟისორი, ან თუ რა თქმა უნდა შენი აზრი ხო იმას გია რომ ყოველთვის მართალი ხო არ არის, მე მომ შეიძლება შენ ცდებოდე, ან შენ თვითონ მიხვიდე იმ კამდე რომ შენ წდებოდი და ის ჯობია თქვათ რა სამ შემთხვევაში რეჟისორი გთავაზობს. ფილმის მსვლელობი კეთების დროს ნელ-ნელა იკვეთება მთავარი ფაქტორები რაც არის რა, ტემპი, რიტმი, ასე ვთქვათ. და როგორ იკვეთება ეს ჩემი აზრით, ანუ ჯერ ხო ძალიან შავად კეთდება მონტაჟი რა, ანუ მაგაზე არ ვფიქრობთ, ჯერ ვფიქრობთ რომ ამოვარჩიოთ საუკეთესო ნაწილები, სადაც ხედავთ რომ ამაში არის პოტენციალი რომ ამისგან გაკეთდეს კინო. ასევე არსებობს ნუ ძალიან ბევრი მეთოდი, ახლა თვითონ გადა ყველა რეჟისორი სხვადასხვანაირად იღებს ზოგიერთ კავერიც რასაც ეძახიან რომ იღებს რომ ვთქვათ სცენაში ბევრი კუთხე გაქვს, ბევრი რაკურსი გაქვს და მე მონტაჟის დროს საშუალება გაქვს რომ ერთი მთლიანი დრო შექმნა აქედან, ბევრი აკეთებს ვთქვათ ერთ სცენაში იღებს და მაქსიმუმ ვთქვათ ერთი გაჭრის საშუალება გაქვს და ზოგი საერთოდ მაგასაც არ აკეთებს რა. გამომდინარე, მაგრამ ყველგან გაქვს მონტაჟის საშუალება. მაგალითად, იმ შემთხვევაში თუ გადაღებულია ბევრი რაკურსი, ხო? მანდ უკვე თავისთავად შეიძლება როგორც გინდა ისე წარმართოს სცენა, თქო, ვიღაც მსახიობის თამაში, თქადაც უფრო ძლიერია ის მომენტი ჩასვა. თქო, თუ თუ სუსტია, ხო? თქო, შეიძლება ეკრანს მიღმა გაიტანო და მარტო ხმა დატოვა და სხვა ერთად სხვა რაღაცას აყურებინო მაყურებელს ამ დროს რა. და შეიძლება ეს იმიტომ კი არ იყოს, რომ სუსტი არის, თქო, თამაში. შეიძლება მაგიტო იყოს, მაგრამ შეიძლება იმიტომ იყოს, რომ ეგრე უფრო ძლიერია ზოგადად. რაცა უნდა მაგრა ითამაშოს, რაღაცა რეპლიკა მაგათთან, ან რაღაცა სიტყვა შეიძლება რომ ეკრანს მიღმა როცა გესმის, უფრო მუშაობს და უფრო მოქმედებს რა მაყურებელზე რა. და აქედან გამომდინარე
რიტმის გრძნობას იწყებ იმის შემდეგ, რაც უფრო შეხვალ მასალაში, უფრო ახლოს გაიცნობ მასალას რა და ამიტომ ეს პირველ ეტაპზე ეს არ ხდება. პირველი არის რომ ზოგადად არჩევ, ასე ვთქვათ, კარგ დუბლებს, სადაც ხედავ რომ ამ დუბლებისგან გაკეთდება ფილმი და ტემპი და რიტმი უკვე შემდეგ შემოდის. არის ფილმები, მაგალითად, ეხლა მუშაობდი ფილმზე, რომელიც თავიდანვე თითქმის სუბტატ ამონტაჟებდით, ასე ვთქვათ. აი მაგათ დიტო წინწაძის ფილმი იყო და დიტო ალბათ გამოცდილი არის, ალბათ ბევრი ფილმი აქვს დამონტაჟებული და ანუ აღარ აინტერესებს ახლა ის პროცესი, რომ შავა დავაწყოთ რა, მიხვდი, ანუ პირველს და მეორეს რო ვაკეთებ, ანუ გარდაუვალია ეგ პროცესი. ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიხარ საბოლოო იმამდე, ხმარ, ანუ აი 10-ჯერ, 15-ჯერ როგორ აქვს უკვე ფილმი დამონტაჟებული, უკვე შეიძლება გადაახტე რომელიღაც ეტაპს და დაიწყო პირდაპირ უკვე თეთრად მონტაჟი, ასე. თეთრად გულისხმობ უკვე, ვთქვათ, ყველა რიტმის გათვალისწინებითაც და ტემპის გათვალისწინებითაც რა. მაგრამ როგორ წესი, აი პირველ შავ მონტაჟ, რავკაც რასაც ეძახიან, იქ მაგაზე არ ვფიქრობთ ხოლმე, უფრო ვფიქრობთ აი თამაშზე, ვთქვათ, ისტორიაზე, ამბავი იკითხება, არ იკითხება, გჭირდება თუ არა ამ ამბის წაკითხვა, ვთქვათ, მაყურებელ ზედმეტი ხო არ არის, ვთქვათ, ფილმისთვის ეს ამის გაგება ხო არ ჯობია, რომ ვთქვათ, დავტოვოთ უფრო ბუნდოვანი და ეგეთი რაღაცეები და შემდეგ მოდის უკვე ვთქვათ ტემპი, რიტმი და ასე ვთქვათ. ვიღაც ხო იღებს ასე კავერიც, ესე რომ როგორ ქვია, არ ვიცი, ნუ ბევრი რა კურსით, ბევრი კუთხით გადაღებული სცენა. ვიღაც იღებს როგორ ვთქვით ერთ სცენას, ხო, მაგრამ მანდაც გაქვს საშუალება, უკვე მანდ როგორც საშუალება გამოდის, ანუ სად დაიწყებ და სად დაამთავრებ, ხო? ანუ იმიტომ რომ ეხა ყველა ხო ვერ დაჭრის ისე როგორც უკანასკნელ ამოსუნთქვამდე არის რა, ასე მანდ იყო ეგ ტექნიკა, ეს ჯამკათების ცნობილი ყველა მიცის, რომ მაგ ფილმა დაიწყო ზოგადად გამოყენება როგორც მხატვრული ხერხის ეგეთი მონტაჟის, მაგრამ ნუ ყველგან ხო ვერ გამოიყენებ, ეგეც ერთ-ერთი ხერხია, სადღაც იმუშავებს, სადღაც არ იმუშავებს. ამიტომ თქვა ერთი სცენა თუ არის ხოლმე ერთ კადრში გადაღებული, ძელ კადრში რა. ამ შემთხვევაში რა თქვა, გაქვს საშუალება სად დაიწყო, სად დაამთავრო, მაგით ითამაშო რა. ანუ ეგ არის მონტაჟის ხერხი ერთ-ერთი რა, ერთადერთი ასე ვთქვა. მაგრამ თუ ბევრი კუთხით არის, ნუ იქ რა თქმა უნდა, ნუ დინამიკა შეიძლება თქვა რა ჩაფიქრებული იყო, რაღაც ძალიან დორენელი სცენა და პირიქით რაღაც ასტრაფდეს, რაღაც ამიმუშავოს, რაღაც ამ, ანუ ორივე გან გაქვს საშუალება. ისე არ არის, რომ თქვათ, რახან ესე არის გადაღებული ერთი კადრი რა. Ну, ესე უნდა დარჩეს და მეც ვერაფერს ვერ უზავ. ანუ ისიც გაძლევს რაღაც საშუალებას, ოღონდ სხვანაირად, მაგას მაგის თქმა მინდა. აუცილებელი არის ჩემი აზრით, რომ აი მუშაობის დროს რაღაცა პერიოდი პაუზები ავიღოთ ხოლმე. რა, ეხა მაგალითად მუშაობ დათაფირც ხალავას ფილმზე, რომელიც დავიწყეთ დიდი შესვენება, რომელიც დავიწყეთ, თუ არ ვცდები, აპრილში, შარშან. ანუ დაახლოებით 1 8 თვე, 6 თვე, 7 თვე ნამდვილად იქნება გასული. ეს არ ნიშნავს, რომ 7 თვის განმავლობაში ყოველდღე მუშაობთ. მაგას არ გულისხმობ, მაგრამ ძალიან დიდ ინტერვალებს ვიღებთ ხოლმე რა, თქვათ, შესვენებებს მონტაჟიდან მონტაჟამდე რა. იმიტომ ვაკეთებ თქვათ სესიებს, დავჯდებით ამ თვეში თქვათ 4 დღე, 5 დღე, გავაკეთებთ რაღაც ვარიანტს. და შემდეგ უკვე, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, მონტაჟი ისეთი რამე არის, ყველა რეპლიკა გახსოვს უკვე მსახიობის რა, რომ ამონტაჟებ ფილმს რა, ზეპირათიცი რა ფილმი. და მე მაგას ხვდები ხოლმე, რომ როცა უკვე ზეპირათ ვიცი ფილმი, ანუ ესე იგი ზედმეტად ნახე, მაგ დროს უკვე უნდა ავიღო შესვენება, აღარ უნდა უყურო რაღაც პერიოდი, ნუ დამავიწყდეს ეს რეპლიკები ჩემ ფილმში, იმიტომ რომ რო უყურებ, წარმოიდგინე, ან თავისით მოხტება ხოლმე რა, ეხა ამას იტყვის, ეხა ამას იტყვის, ეხა ამას იტყვის და აი ინდიკატორი არის ერთგვარი, რომ აი მაგ დროს როცა უკვე ხდება, ცოტა დავკარგე უკვე შეგრძნება სინამდვილის, სიახლის რაღაცების და მაგ დროს ჭირდება რომ უკვე შევისვენოთ რა და რეჟისორსაც ყოველთვის ვეუბნები რომ შენ თუ არ გეჩქარება არსად რა, ანუ მოდი ისე გავანაწილო დროში ეს პროცესი რომ კონდეს რა რეალური პაუზები. ის კი არა რომ ერთი კვირა არაფერს არ წვლის, სულ მეტრაჟიან 2 საათიან საათ ნახევრი იმის რომ დააკეტებ და ერთი კვირა დაისვენებ, საერთოდ არაფერი არ იცვლება იმაში. მინიმუმ რავი, მე ერთი თვე ნახევარი მაინც ჭირდება ხოლმე რომ ახალი თვალით შევხედო რა იმას რაც გავაკეთეთ რა. ამიტომ რა დროში ძალიან გაწელი პროცესი არის ეს თვითონ მონტაჟის პროცესი. ძალიან არა ეხა, მაგრამ ნუ ასე ვთქვათ, მე მაინც ვთვლი რომ სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის დასამონტაჟებლად სადღაც პირველს როცა აკეთებს, ყოველ შემთხვევაში რეჟისორი პირველს ან მეორე ფილმს დაახლოებით 6 თვეიდან 8 თვემდე მაინც უნდა ივარაუდოს ხოლმე რა. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიზაღი, რომ ეს არ ნიშნავს, რომ 8 თვე ყოველ დღე იჯდეს დილის 8 საათიდან საღამოს 6 საათამდე და ამონტაჟოს. უბრალოდ ის ლოდინის პროცესიც, ანუ ჩემთვის იმ მონტაჟის პროცესის ნაწილია. ლოდინს გულისხმობ, აი რომ თქვათ
ისევ განახლდეს შენ ტვინში რაღაცა იმას, რასაც აკეთებდი. ან მანდ უკვე შემოდის აი მეორე ვერსია, რასაც წეღან ვსაუბრობდით, რომ თქვათ რეჟისორს თუ უკვე გაკეთებული აქვს რაღაც სამუშაო, ან თქვათ სხვა მემონტაჟეს და შენ შემდეგ ერთვები რა. ეგეც გამოდის, რომ უკვე ანუ შენ რაღაც ნაწილი გამოტოვე რა საქმის რა რეალურად და ანუ იმ უფრო მალე შეგიძლია რაღაცები გააკეთო. იმიტომ რომ ჯერ კიდევ ფრეშ არის რა, თქვათ, ანუ არ არის ასე თქვათ დაძველებული შენთვის მასალა და არ არის გაცვეთილი უკვე. ანუ აღარა იმდენჯერ არ აგაკ ზეპირად არიცი რეპლიკები რა და როგორც კი ზეპირად დაიწყებ უკვე რა, რო უყურებ და ის გახსენდება რომ ეხა ამას ეს იტყვის ამას, მაგრამ ჯობია რომ უკვე შეისვენო რა თქმა უნდა. და უყველაზე კარგი შესვენება კიდე არის რომ თქვა სხვა რაღაცაზე გადაერთო. ეგეც კარგი შესვენების მეთოდია. და შეიძლება ეგეთ დროს ერთ კვირაში უფრო მეტად დაისვენო ვიდრე ისე ერთ თვეში რა, რომ საერთოდ არც არაფერს არ აკეთებდე, მაგრამ არც იმ ფილმზე არ ფიქრობდე, მაგრამ ხანდახან მაინც გახსენდებოდეს რომ აი ეს ეხო არ მექნა, ის ეხო არ მექნა და რა. ამიტომ სხვა რაღაცის დაწყება ეგეთ დროს ძალიან შველის ხოლმე რა. საერთოდ გავიწყდება ის რაღაც, მე ერთი კვირის მერე ან ორი კვირის მერე მიუბრუნდები და აღარა ის რეპლიკები აღარ ამოხტება, იმიტომ რომ სხვა რეპლიკები არის უკვე ჩამხტარი იმის ადგილას რა, სხვა ფილმიდან და იმ ორი კვირის მერე ისევ დაიწყებ, თითქოს ისევ სუბტაფურცელი არის. კინოს ყურებას რა ჩემთვის, მე მაინც შეჩვეული ვარ მონიტორზე, იმიტომ რომ 99% იმ ფილმების, რაც მე ნანახი მაქვს და რაც მე მიყვარს, ნანახი მაქვს მონიტორზე რა. ალბათ 2% მექნება დიდ ეკრანზე ნანახი ზოგადად, შეიძლება მაგდენიც არა. გამომდინარე აქედან, მონიტორზე თქვა თამამად შემიძლია თქვა რომ უფრო კრიტიკული ვარ რა. დიდ ეკრანი ჩემთვის მაინც უფრო ასე თქვა ატრაქციონით არის, ბუნებრივი მოცემულობა არ არის რა იქ კინოს ყურება რა. ანუ იმდენჯერ არ მინახავს მაგთაობას მეუკუთნებით, ან საქართველოში დავიბადე გავიზარდე, სადაც კინოთეატრში მარტო ესე ვთქვათ გასართობი ფილმები გადის, არა გვაქვს კინოთეატრი, სადაც სხვანაირ ფილმებს უყურებდით და ნუ დომკინოს გარდა. დომკინოც ნუ ჩვენ ბავშვობა კი არა და ჩვენ სტუდენტობის დროს იყო, გადიოდა ფილმები და ძალიან მაგარი იყო. იმიტომ რომ ეხა თითქმის მაგის საშუალება არ არის და ანუ იმის თქმა მინდა იქამდე მივდივარ რომ კინოს ყურებას მე მაინც მიჩეული ვარ ეკრანზე რა. მქონდა მცდელობა რომ ვთქვათ დიდ ეკრანზეც დამემონტაჟებინა და ერთ რაღაცას მივხვდი. იმდენად სხვანაირად აღვქვავდი რაღაცებს რა, თქვა დიდ ეკრანზე ყურების დროს, რომ მე მაინც მონიტორზე უნდა მენახა ფილმები, რომ აი უფრო ის კრიტიკული აზროვნება, რომელსაც მიჩვეული ვარ რა, რომ ჩართულიყო. თუ არის საშუალება, ყველაზე მაგარი არის, თქო ჩემი აზრით, ეგრე მუშაობა, რომ თქვა რაზეც მიჩვეული ხარ, იმაზე იმუშაო, თქვა ამ ჩემ შემთხვევაში, ნუ მონიტორი იქნება თუ ტელევიზორი იქნება თუ რაღაცა. და შემდეგ საბოლოო ეტაპი, საბოლოო თქვა ერთკვირიანი სესია ან რაღაცა გააკეთო უკვე დიდ ეკრანზე რა. ეს ძალიან დიდ შესაძლებლობებს გიხსნის. იმიტომ რა თქმა უნდა რა, ანუ კინოს მაგიტო იღებ, რომ ხალხმა ეკრანზე ნახონ, ზოგადად ეგრეა. ჩვენ არა გვაქვს მაგის საშუალება და მაინც კომპიუტერზე უყურებ, მაგრამ თუ მაგასაც გაითვალისწინებ, აი რაღაცები მოდის რა, ტემპ სხვანაირად გრძნობ, ან უფრო იძირები ფილმში რა, როცა კინოში უყურებ რა, ანუ თქვათ გარე სამყარო ხო ითიშება. და კიდე ერთ რაღაცას მივხვდი, თუ ფილმი პატარა ეკრანზე მუშაობს რა, ნუ კინოთეატრში განსაკუთრებით იმუშავებს. იმიტომ რომ ანუ შენ თუ მაგი მოახერხე, რომ ანუ მაყურებლის კონცენტრაცია ამ პატარა ეკრანზე იყოს მაქსიმალური, ნუ ის დიდი ეკრანი მაგას უკვე გიასმაგებს რა, ანუ და გამომდინარე მაქედან, ანუ მინუსი არ არის რეალურად. თუ გაქვს საშუალება, შენ გეხმარება და ძალიან დიდი პლუსია პირიქით, რომ დიდ ეკრანზე აკეთო, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს როგორია, იცი, აი როგორ რაღაც არის. უფრო ძნელია პატარა ეკრანზე, მაგრამ თუ შეძელი რომ ამაზე ფილმი გამოვიდა, იქ რა თქმა უნდა გამოვა და გამოვარა. მე ზოგადად არ მიყვარს ეს, ეგ ცნებაც არ მიყვარს, აი ეს ნაციონალობის იდენტობის მიკერება კინოსადმი. მე მაინც მგონია რომ კინო არის ინდივიდების საქმე, თქვათ იმის ვიღაც გვარის და არა ეროვნების, ასე ვთქვათ რა, რომ ქართული იგივე ფრანგულიც რო აიღო ხო რაღაცა, ყველა რეჟისორი ვაფშე სხვადასხვანაირია რა. გერმანული კინოც რო აიღო, თქვა ტალღას რასაც ეძახიან ხო, თითქოს ხო რაღაც უნდა აერთიანებდეს ტალღას ხო, მაგრამ იმ ტალღის ქვეშაც ძალიან განსხვავებული ადამიანები არიან და მე მგონია რომ ეს აი ეროვნული რაღაც იდენტობის მიკერება, თქვა საბჭოთა კავშირის დროს, ну საჭიროც კი არა, აუცილებელიც იყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად განასხვავებდა ეგ რა სხვა იმეებისგან. და ეხა მაინც რა ვიცი, შეიძლება ვიღაცას არ მოეწონოს ეს ჩემი აზრი, მაგრამ მე მგონია რომ ინდივიდების უნდა იყოს ვიღაცა შვილის კინო და ვიღაცა ძეს კინო და არა თქვათ უნდა იყოს, რა თქმა უნდა იყოს ქართულიც, მაგრამ მე უფრო ეგ მაინტერესებს რა. ჩემთვის ეგ არის საინტერესო, ვიღაცის პირადი
ნაზრევი და განსტილი და არა ერის ასე ვთქვათ კოლექტიური იმის. ამიტომ კითხვაზე რომ გითხრათ რა არის ქართული კინო, მე არ ვიცი ეს კოლექტიურად ქართული ყოველ შემთხვევაში ადრე რაც იყო ის გასაგებია. დღეს რა არის, არ ვიცი, იმიტომ რომ რამდენიათ ყველა სხვადასხვანაირ ფილმს აკეთებს. თუ გულწრფელია რა ფილმი რა. თუ გულწრფელი არ არის, ის გინდა ახლა ქართული იყოს და გინდა რავი, რა მნიშვნელობა აქვს იმას ჩემთვის არ აქვს და თუ გულწრფელია, კარგი ფილმი, კარგი ფილმია სადავრიც არ. და მაგიტო აი არ ვიცი სად უნდა ვიპოვო ეს ეროვნული თქო იდენტობის ნაწილები ასე ვთქო კინოში რა. აი ვერ ხვდები სიმართლე რო გითხრათ, თუ კარგია ის ფილმი და თუ გულწრფელად მომწონს რა. არ მიყვარს ხოლმე რა ისეთ რამეზე რაც ზუსტად დარწმუნებული არა ვარ, მაგრამ ნუ ჩემი წარმოდგენით მე რასაც დავაკვირდი წარსულში უფრო ისე იყო, რომ მე მონტაჟის როლი იყო უფრო მეტწილად, ანუ რეჟისორები ამონტაჟებდნენ საქართველოში ყოველთვის ფილმებს, ანუ რეჟისორი იღებდა ასე ვთქვათ გადაწყვეტილებას რა და მე მონტაჟის როლი რა თქმა უნდა ალბათ იქნებოდნენ რაღაც მე მონტაჟეები, რომელიც თავისთავად შემოქმედებით პროცესში ერეოდნენ ჩაულებრივად, მაგრამ მეტწილად ალბათ იყო უფრო ტექნიკური პროცესის წარმართვა და იმიტომ რომ ну, а вот, а им пирзе монтажи пири самонтажо магидастан, бევრად რთული არის, ასე ვთქვათ, ვიდრე კომპიუტერთან, ხო? იმიტომ რომ პატარა манипуляция, რაც ვთქვათ, მაუსის ერთი დაკლიკით იქ უნდა გაჭრა, შეაწეპო, შემდეგ ადაახვიო, უყურო, ვთქვათ, არ მოგეწონება ერთი კადრი, იგივე პროცესი უნდა თავიდან გაიმეორო რა. ანუ ბევრად რთული და შრომატევადი პროცესი იყო. ამიტომ ალბათ მე მონტაჟის როლი რა მეტწილად უფრო იყო, რომ აი ამ ტექნიკურ პროცესს გაძღოლო და რბილად რო წასულიყო ასე ვთქვათ ეს ტექნიკური პროცესი და შემოქმედებით გადაწყვეტილებებს მეტწილად რეჟისორის თავაზობდი. ეხლა ვცდილობთ რომ რა ვიცი აი სხვა მე მონტაჟეებიც ალბათ რავი მე ყოველ შემთხვევაში ჩემი ასე ვთქვათ ყველაზე მთავარი ყველაზე მეტად რაც მომწონს მონტაჟში ეგ არის რომ რაღაც შემოქმედებით პროცესში მონაწილეობ რა და მაგიტო დავჭ, მაგიტო ვაკეთებ ამ საქმეს და მაგიტო ვიპოვე ჩემი თავი რა, მაგიტო ვარ კომფორტული ამ იმაში რომ რა შემოქმედებით პროცესის მონაწილე ვარ და რა თქმა უნდა რა მნიშვნელოვანი არის რომ რაღაც ამ გადაწყვეტილებების თქვათ რასაც შენ შეესთავაზებ რეჟისორს ყოველ შემთხვევაში შემოქმედებით პროცესში მონაწილეობა მივიღო არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგის თქმა მინდა რა და ადრე ალბათ ნაკლებად იყო ასე ვთქვათ ისა და მაგიტომ მაგანაც განაპირობა რომ ბევრი რეჟისორი რა ვთქვათ შეიძლება ძველი რეჟისორი ეხაც მე მონტაჟის როლი იგივენაირად წარმოუდგენია. არა და მე მგონია რომ ვთქვათ ლიტერატურაც ამიკითხავს ვთქვათ ან რაღაცა ინტერვიუები ან რაღაცები ვთქვათ სხვა ქვეყნებში ეგრე არისო რა ვთქვათ იყვნენ რეჟისორები ვინც ერთ და იგივე მე მონტაჟებთან მუშაობდნენ სულ და ვთქვათ თან ავტორებად ვლიდნენ რა თავიანთი ფილმების და ასე შემდეგ და ჩვენთანაც შეიცვლება რა, იმიტომ რომ რაც უფრო თქვათ მეტი ადამიანი იქნება, ვინც თქვათ ამ შემოქმედებით პროცესში მიიღებს მონაწილეობას, შესაბამისად რეჟისორიც მიხვდება, რომ ანუ სამონტაჟო მაგიდასთან მაგს, ანუ ინგლისურად არის ეგეთი გამოთქმა, pair of hands რა, ანუ ხელები კი არ ჭირდება უბრალოდ რა, იმ ხელებთან ერთად ტვინიც ჭირდება და გულიც ჭირდება, ვინც ბევრად მეც შადებს, ვიდრე თქვათ pair of hands არის. მე ვერ ჩავთვლი, ახლა მე ვერ მივცემ თავს მაგის უფლებას, ვინმე რეჟისორი თუ იტყვის, რომ ვთქვათ მიუღია მონაწილეობა და ისეთ რამეებში, ვთქვათ იბატონო, მივიღებ მაგ კომპლიმენტს და ძალიან გამიხარდაო, მაგრამ ახლა ჩემთვის რა თქმა უნდა შემოქმედებითი პროცესის თანაზიარი ვარ, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ფილმს ერთი ავტორი ყავს და ეს არის რეჟისორი. დანარჩენი ყველა ვართ იმ რეჟისორის დამხმარეები, რომ იმ ავტორს გავაკეთებინოთ, ასე ვთქვათ, რაღაც გადაწყვეტილებებში უკეთესი, ან უარესი, ან შეიძლება ძუდი, შეიძლება კარგი, მაგრამ პროცესის თანაზიარები ვართ რა, მაგრამ ავტორი მგონია რომ ერთი არის რა. ანუ რეჟისორი როგორ ჩათვლის, მე ამას ვიძახი იმას, რა ქვია, მე მონტაჟის პერსპექტივიდან რა. თან თავდაბალი ხალხი არის მე მონტაჟეები, როგორც ვიცი და ყურადღებით ცენტრში ყოფნა არ უყვართ და მაგიტომ მგონია რომ ეს თუ ვიღაცა ჩათვლის ეს რეჟისორმა უნდა თქვას რომ თქვა ძალიან მომეწონა ამ ადამიანთან მუშაობა და ვთვლი რომ რაღაცა იმდენად ნუ შეიძლება ეს გადაჭარბებული ნათქვამი იყოს, მაგრამ შეიძლება თქვას რომ იმდენად ჩართული იყო პროცესში რომ ვთვლი რომ თქვა თან ავტორია პროცესის თქვა ამ ფილმის, მაგრამ ეს ფილმს ერთი ავტორი ყავს რა. ყველა კარგ ფილმს ყოველ შემთხვევაში თუ არ ყავს კარგი ავტორი, ძლიერი ავტორი და ერთი ავტორი, არ ამგონია რომ ის რაღაცა ძლიერი ნამუშევარი გამოვიდეს რა. რეჟისორი უნდა იყოს ძლიერი თავის ადგილზე უნდა იდგეს მყარად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
გააჩნიათ თქვენ ფილმის მასშტაბს, გააჩნიათ ფილმებში რა სამუშაოები არის შესაძლებელი და ასე შემდეგ რა. როგორც წესი მონტაჟის შემდეგ ესეთი ფილმებზე ყოველ შემთხვევაში რასაც მე უმუშავო ხოლმე, ბევრი ვიზუალური ჩარევა არ არის საჭირო, მაგრამ როგორც წესი ხდება ხოლმე მონტაჟის მერე, ბევრ ფილმში არის რომ იწყება უკვე გრაფიკული თქვა სამუშაოები, თქვა რაღაცა წასაშლელია, რაღაცა ჩასამატებელია, რაღაცა და შემდეგ იწყება უკვე ფერების კორექცია და ხმის მიქსი. ხო და რაღაც ფილმებში არ არის ხოლმე ეს გრაფიკული ნაწილი საერთოდ საჭირო რა, იმიტომ რომ მაგრამ როგორ წესი რაღაც 1-2 ყველა ფილმში არის რა, რაღაც შეიძლება რაღაც ბუმი გამოჩდეს, მიკროფონი გამოჩდეს, შეიძლება ვთქვათ რაღაცა იყოს კადრში, რაღაც ერთ კადრში რომელიც მეორე კადრში არ გინდა რომ ჩანდეს და ეგეთი რაღაცა მცირე დეტალები არ გულისხმობ სერიოზულ კომპიუტერულ გრაფიკის ჩარევას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეგეთ ფილმებთან ნაკლებად მაგ ხოლმე შეხება, სადაც ვთქვათ ბევრი რაღაც არის და ვიზუალურ ეფექტებზე დამოკიდებული. უფრო არის ხოლმე შემდეგ როგორც აგიხსენით, აი ძირითადად ფერების კორექცია, ხმის მიქსი, შემდეგ რა თქმა უნდა უკვე თარგმნა ფილმის, რომ თქვა, იმიტომ რომ მარტო ქართველებისთვის ხო არ არის, უნდა ითარგმნოს, სუბტიტრები უნდა გაკეთდეს, შკვიანურად რა თქმა უნდა, რომ რაღაც დიდი მოთხრობები არიდოს ფილმზე, ეგეც მნიშვნელოვანი არის, რომ უყურებ მარტო კი არის კითხო, რა თქმა უნდა, უყურო კიდევაც და მაგაშიც მე მგონი რომ კიდე ბევრი რაღაცა გვაქვს, ასე თქვა, დასამუღამებელი რა, უხეშად ჟარგონით რო თქვა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ იგებენ ამ ფილმებს შემდეგ უცხოელები, დამოკიდებულია მეტწილად მაგაზე თუ როგორ თარგმნით ხო ამ ფილმებს და ამიტომ რაღაც ლაკუნურობა, რაღაცების დატოვება, რაღაცების არ დატოვება, შეიძლება თქვა რაღაცები ზოგადად საერთოდ იკარგებოდეს თარგმანში და საერთოდ უარი ვთქვათ რაღაცეებზე, იმიტომ რომ ანუ არის ხო ენას აქ ბევრი რაღაცა, რასაც ზოგადად ვერ თარგმნი, რაც არ უნდა ეცადო, ყოველ შემთხვევაში იმ ორხაზიან მოცემულობაში, რასაც სუბტიტრი ქვია, იმაში ვერ ჩააატევ რა. მაშინ უნდა გავუკეთო ფრჩხილები და რაღაცა ერთი აბზაცი აღწერა, სადაც ისტორიული კონტექსტი იქნება თუ რატომ ნიშნავს ეს სიტყვა ამას და მერე რატომ და ნუ შორს რო არ წავიდეთ, შეუძლებელია. მაგიტო, რავი, რაღაც ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ერთ-ერთი ვქოთ ჩემ შემდეგ რაც ხდება. მაგრამ როგორც წესი, აი ქართულ ფილმებზე რაც მე მიწევს ხოლმე მუშაობა, შემდეგ უკვე ხდება ფერების კორექცია, ხმის მიქსი და სრულდება ფილმი. ეს უფრო არის ხოლმე ხო, აი კომერციულ პროექტებზე რა, მხატვრულ ფილმებზე ნაკლებად მქონია, იმიტომ რომ მხატვრულ ფილმზე პროდიუსერიც კარგად ხვდება რა რეჟისორის როლს რა, იმიტომ რომ თქვა თვითონ თუ უნდა ჩაერიოს პროდიუსერი მხატვრული ფილმის მონტაჟში, ბარემ მაშინ თვითონ გადაეღო რა ის ფილმი, მიხვდი, ანუ მანდაც მე მაინც იქამდე მივდივარ, რომ მონტაჟი უნდა აკეთოს რეჟისორმა და მე მონტაჟემ რა თქვა. პროდიუსერმა რა თქმა უნდა შეიძლება შეიტანოს შემოქმედებითი ინფუტი, რა თქმა უნდა უნდა ჰქონდეს და ჩარევაც ასე ვთქვათ, ან ცუდი გაგებით არი გულისხმება თუ მაგას გულისხმობ და ცუდი გაგებით ვთქვათ ჩარევას გულისხმობ, რომ რაღაცა შეაცვლევინა ვთქვათ რეჟისორს სხვანაირად უნდოდა და პროდიუსერი სხვანაირად, მაგას არ მივესალმები. ანუ მე მივესალმები მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ვთქვათ რეჟისორებმა აკეთონ ფილმები რა, პროდიუსერებმა მოიძიონ დაფინანსება, მე მონტაჟერებმა და რეჟისორებმა შემდეგ დაამონტაჟონ ყველას აზრის გათვალისწინებით, მათ შორის პროდიუსერებისაც და კი არ ვაკნინებ პროდიუსერის როლს ამ შემთხვევაში, მაგრამ მგონია რომ რაც მონტაჟი ისეთი პროცესია, ისეთი თქვა ინტიმური პროცესია, რომ მან მესამე ადამიანის როლი, ანუ აი ადგილი ნაკლებად რჩება ხოლმე რა და თუ რჩება და ვიღაც ადამიანი კარგად ავსებს იმ ადგილს, რა თქმა უნდა მივესალმები მაგას, მაგრამ ძალით არ უნდა შეავსოს რა, ანუ მიხვდი, თუ არ არის იმის ჩარევა საჭირო, არ უნდა ჩაერიოს რა. მე მგონია რომ მნიშვნელოვანია რომ ერკვეოდე ხმაშიც და თქვა ფერებში, არ ვიცი ახლა უკვე ფერები უკვე ახალი დამატებული არის ასე ვთქვა, იმიტომ რომ ეს ფერის კორექცია ხო ეს digital intermediate-ს რასაც ეძახიან, სულ რაღაც 20 წელი არის რა, ანუ არსებობს ალბათ 25 წელი. Ну, მხატვრულ ფილმებს რაც შეეხება რა, ანუ მანამდე რა თქმა უნდა იყენებდნენ რეკლამაში digital intermediate ქვია, ანუ ციფრული პოსტპროდუქციის პროცესს ეწოდება რა, ანუ მანამდე იყო რომ მაგათ ფირზე როცა იღებდნენ ფილმებს ხო, ანუ ფოტოქიმიურად ხდებოდა რა ფერის კორექციის პროცესი და დღევანდელ შესაძლებლობებთან შედარებით საკმაოდ კი არა ბევრად შეზღუდული პროცესი იყო. color timing რასაც ეძახდნენ, ну რაღაც თავისი ხა მაგას შორს წაგვიყვან როგორ ხდებოდა და მაგაზე რო არ ვილაპარაკოთ, მაგრამ თვითონ ხმაში მე მგონია რომ მემონტაჟე უნდა ხმას გრძნობდეს რა, იმიტომ რომ
ხმა და მონტაჟი განუყოფელი, ანუ ფილმის ვიზუალური, მარტო ვიზუალს, ანუ გამოსახულებას ხო არ ამონტაჟებ, ანუ ხმაც ნაწილია რა, ხმასთან ერთად ამონტაჟებ. ამიტომ ძალიან კარგად უნდა ერკვეოდეს, უნდა გრძნობდეს რა ხმასაც რა ფილმის მემონტაჟე, მუსიკასაც უნდა გრძნობდეს. მე მაგათად ძალიან მიყვარს, რომ აი რეფერენსებზე თუ ვისაუბრებთ, ხო, აი მაგათად ვიღაცამ რაღაც ფილმი კი არ მაჩვენოს რეფერენსად, თუ როგორ წარმოუდგენია რა, თქვა თავის ფილმ მუსიკა მომასმენინოს რა. ის მუსიკა კი არა, რომელსაც ფილმში გამოიყენებს რა. ანუ აი თქვა რას, რა მუსიკას აგონებს თქვა თავისი ფილმი. ანუ მე მაგათად ეგეთი რაღაც უფრო მომეწონებოდა და მეც რო რეჟისორი ვიყო, თუ თქვა მემონტაჟთან ვმუშაობ, რომელსაც მუსიკა უყვარს, თქვა და მელომანია, ძალიან გამიადგილდება, რომ რაღაცა მაგათად მუსიკას შევადარო რა, იმიტომ რომ სხვა ფილმს რო ადარებ, შენ ფილმს, აი ეს რეფერენსების კულტურა თუ რაც არის რა დღესდღეობით, კინოშიც შემოდის ნელ-ნელა რა და მე მგონი არ არის მაგის ადგილი რა, იმიტომ რომ რაღაც კი რაღაც რეკლამაზე რომ მუშაობთ, ძალიან მნიშვნელოვანია და საჭიროა, რომ უცებ ვაჩვენოთ ერთმანეთს, გაუზიაროთ როგორი წარმოგვიდგენია თქვა მაგისთვის. მაგრამ კინოში მგონია, რომ რაღაც აი თქვა შენ რა გინდა, იმას ცოტა აკნინებს, იმიტომ რომ ეგ რაღაც ხო უკვე გაკეთებულია რა და აქედან გამომდინარე, ვთქვა, აი პირდაპირ მინიშნება რა, ვთქვა, აი რო ჩემი ფილმი ესეთი მინდა, მაგას ძალიან ბევრად, აი რავი, ბევრად მირჩევნია, რომ რაღაც სხვა ნახაზე მიმინიშნოს, ან ვთქვა, ლიტერატურაზე, ან მუსიკაზე, ასე ვთქვა, რომ აი ამაში ხედავ იმ განწყობას, რა ჩანაფიქრიც მე მაქვს და ეს ბევრად უფრო მომეხმარება მე რა, იმიტომ რომ ის ფილმს რა შეიძლება ფილმიც ხო ის ხატრული ნაწარმოები და ორ რაღაცას მე რო ადარებ, უკვე ძალიან ეს ბუნდოვანი ხაზები, რაც უფრო ბუნდოვანი უნდა იყოს ჩემი ადრე, ძალიან მკაფიო ხდება და ეს როგორც კი მკაფიო ხდება, ეს შედარების ხაზები მე ერთ ზმენთან იკვეთება და რაღაცა არც საინტერესო ხდება და არც რაღაცნაირი რა, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის არამიმზიდველი პროცესი არის და მაგიტო აი მირჩევნია, რომ უფრო აი სხვა ხელოვნების სხვა იმეებთან შედარდეს. მე მგონია, რომ რა ვიცი, უნდა უყვარდეს, რასაც აკეთებს, ყოველ შემთხვევაში უნდა მოიწამლოს მაგითი, თქვა, კინოს კეთებით ამ შემთხვევაში და მე მგონია, რომ თან კინოს ადვილი არის რა, კინოთი მოწამლა რა, ძალიან ძნელი არ არის, რომ აი როგორც კი ნებისმიერი ადამიანი ერთხელ მაინც რომ მოხვდება, ყოველას უნდა რომ მაინც აკეთოს რა, იგივე საქმე ხელ მეორეთაც და მესამეთაც და რაღაც მარტივი არის რა, რომ კინოთი მოიწამლოს ადამიანი. პირველ რიგში ეგ უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, და შემდეგ რაღაც აი თავის თავში ალბათ უნდა იპოვოს, აი ჩემ შემთხვევაშიც როგორ იყო, იცი მართლა რო გითხრათ, რა აი რამოდენიმე წელი თავიდან რო დავიწყე რა, რაღაცა აი მზადებასავით იყო თითქოს რა, ანუ აი კი ვაკეთებდი რა საქმეს, რაც მეუბნებოდნენ იმას, მაგრამ გააზრებული ასე თქვა არ ქონდა და მე რაღაც როს ხდება რა, ეგ მომენტი არის, როცა შენ თავში ტრიალდება რაღაც, აი რაღაცას ისეც გააკეთებ თქვა და მე მახსოვს ჩემთვის რაც იყო რა, რო ეგრო სად დავინახე რო თქვა ფილმი გავაკეთეთ, აი მონტაჟის დროს კი არა, ანუ მონტაჟმა რო თავი საქმე მე რეალურად გავაკეთე ის საქმე, რაც მევალებოდა ასე თქვა, რო ფილმი შევკარით, შედგა, ეგეც მახსოვს, ეს იყო თქვა ლაშაცკვიტინძის თემო, რომელიც თვითონ დაამონტაჟა, რაღაცა იყო ძელი საკმაოდ, ეხა რაც არის, რაც დარჩა იმ ფილმიდან და შემდეგ დავჯექით ერთად და რაღაც ორ ღამეში თუ სამ ღამეში მივეცით ფილმის ფორმა და ანუ რაღაც არ მახსოვს რომელი წელი იყო, ალბათ 2011 ან 12, მაგრამ ის მივხვდი, რომ რაღაცა გადატრიალება მოხდა რა ჩემშიც, რომ ანუ ესე იგი ჩემმა რაც შევიტანე მე იმ ფილმში, ანუ შედეგი გამოიღო. იმიტომ რომ უყურებდით, თქვათ, უყურებდით მანამდე მასალას და შემდეგ უყურეთ უკვე ფილმს რა. და ანუ აი რაღაც აი ეგეთი მომენტი რაღაც დროს ყველა ვარიანტში მოხდება. თავიდან შეიძლება ინტუიციურად აკეთებდე და ბოლომდე ინტუიციურად უნდა აკეთებდე, ეგრე მგონია. თავიდან კი არა, ანუ აი ინტუიციას არ უნდა უღალატო და უნდა მიყვებოდე, რასაც გრძნობ, მაგრძნობებს უნდა გაყვე ყოველთვის, მაგრამ ну ай როცა შედეგსაც დაინახავ რა რაღაც დროს, მე ეგ უკვე კიდე გარდამტეხი მომენტი იქნება რა იმაში, რა ქვია, ცხოვრებაშიც და კარიერაშიც და მე კიდე უფრო სხვანაირად დაიწყებ რა და ну ადრე თუ გვიან აუცილებლად მოხდება ყველა შემთხვევაში. რჩევა ეგ იქნება, რომ არ ვიცი, ну მე მგონია, რომ ყველაზე კარგი რჩევა არის, რომ რაც შეიძლება მეტი აკეთონ, თანატოლებთან ერთად იმუშაონ, რეალურად ვარჯიში, ანუ ყველაზე მაგარი რაღაც არის და მგონია, რომ აი სხვისი ფილმების, რო გადმოწერილი ფილმების მონტაჟზე ვარჯიშ ბევრაჯობია, რომ შენი რაღაცა გადაიღო, თქვა, ჩანახატი გააკეთო და იზააწყო და იმაზე ივარჯიშო. არ არის აუცილებელი, როგორი იქნება გადაღებული, გეყოლება თუ არა პროფესიონალი ოპერატორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მთავარია, რომ რაღაც გააკეთო და ამბავი მოყვე და შეეცადო, რომ რაღაც საინტერესოდ მოყვე ეს ამბავი რა და მაღაზი ივარჯიშო. მე მგონია, მაღაზი მაგარი ვარჯიში არ არსებობს. რაც არ უნდა ბევრი იკითხო, რაც არ უნდა თქვა ბევრი თეორიას გაეცნო,
შემდეგ რო დაждდები მაგიდასთან, ეგ შენი თეორიები, ну, სიტყვები გახდება და აზრები და თქო პრაქტიკული ხელში შეიძლება არაფერი არ გეჭიროს, თუ არაფერი არ გაკეთებული რა და პრაქტიკა, რა თქმა უნდა, თუ ეკითხავ იმაგასთან ერთად ძალიან კარგი იქნება და ჩემი რჩევა იქნება, რომ შეიძლება მეტი აკეთონ რა, თავის თანატოლებთან იმუშაონ, თქო კინოსასწავლებელი იქნება თუ ასე შემდეგ, გაიგო თქო რო აი ვინ აკეთებს ფილმს კინოსასწავლებებში ხო, ვიღაცას თუ მონტაჟი უნდა რა, თქო მონტაჟის სწავლა და გაყოლა ამ საქმეზე, გაიგოს თქვა თეატრალურში ვიღაცას დიპლომოს ვინაკეთებს, ხო არ ჭირდება იმას მემონტაჟე, შესთავაზოს თავისთავი, რომ იცი რა, რაღაც მინდა რომ მონტაჟი ვისწავლო და შენ თუ ფილმს იღებ საკურსოს ან სადიპლომოს, მოდი მე დაგიმონტაჟებ და იმასაც გაუხარდება რა თქმა უნდა, ხო? ანუ აი იმიტომ რომ ალბათ უნდა მჯდარიყო და მარტო ეკეთებინა და უცებ გამოჩნდა ადამიანი ენთუზიაზმით, რომელიც მონდომებულია, რომელიც ამას სიამოვნებისთვის აკეთებს, შემეცნებისთვის აკეთებს და აი ეს ერთმანეთს იპოვიან შემდეგ რა, ვიღაცას თანამოაზრეს და თანამოაზრეობა ამ საქმეში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ წარმოიდგინე რომ თქვა შენ რო შენ პირველ ნამუშევარს აკეთებ ეს სტუდენტურს და ვიღაცა რომ მოდის და შენთან ერთად ისიც იზდება, შენ მასთან ერთად იზდები და ნუ რაც ეს კავშირი დგება რა, ამ ჭიდრო კავშირი, რომელიც მე უკვე თავის სრულმეტრაჟიანს რო გააკეთებს ან დაფინანსებით რო გააკეთებს უკვე ფილმს, იქაც ეს იგივე ადამიანი იმუშავებს და რაღაცნაირად ტრამპლინი გამოვა რა, ამიტომ ანუ ყოველთვის ეძებონ თქო სამუშაო თავის ზონაში, ასე ვთქვა რა, შენ თუ ხარ დამწყები, თუ ხარ სტუდენტი, მიდი სხვა სტუდენტებთან და შესთავაზე რომ ძალიან მინდა რომ მონტაჟის კუთხე განვითარდეთ და დიდი სიამოვნებით დავამონტაჟებ შენ ფილმს და დარწმუნებული ვარ, იცით დიდი სიამოვნებით დათანხდება რა და მომგონი ამაზე კარგი ის არ არსებობს. ტექნიკურად რაც შეეხება კიდე დღესდღეობით, რავი, ძალიან ნებისმიერი კომპიუტერი უკვე ასე თქვა ცოტა ძლიერი, უკვე შეიძლება იქცეს სამონტაჟოდ და მე რაც მჭირდება მონტაჟისთვის არის ნორმალური კომპიუტერი და კარგი სკამი რა, მეტი არაფერი და სიმშვიდე, მშვიდი გარემო რა. და ქაოსი რო არ იყოს, რაღაცა მოწესრიგებული იყოს მაგიდა, რაზეც ვზივარ, დანარჩენი მეტი არაფერი არ მჭირდება. და ეს ნუ ყველას აკეთებს, ძლიერი თუ საშუალო სიძლიერის კომპიუტერი ყველა შეუძლია კონდეს და ყველა შეუძლია თავისი სახლში დაიწყოს ექსპერიმენტების კეთება. მით უმეტეს ეს პროგრამებიც უკვე მაგალითად აი DaVinci, რომელიც აბსოლუტურად უფასო არის, Resolve ასე ქვია და შეუძლია გადმოწერონ და იმუშაონ მაგაში, აბსოლუტურად არც გატეხვა და დაკრეკვა და რაღაცები არ ჭირდება ამაზე. შეუძლებს ყველა შეუძლია თავის კომპიუტერში დააყენოს და ჩაატაროს თავის ექსპერიმენტები.